გამოკლებას 16-bit სისტემაში აქვს თავისებურება, რასაც შეეხება ეს ვიდეო, ზოგიერთი სახელმძღვანელო ართულებს ამ პროცესს, უფრო ართულებს, მე გაჩვენებთ მარტივ მეთოდს, ანუ 16-bit სისტემაში, რასაც ქვია hex, მოცემული არის შემდეგი რიცხვები: A83-ს გამოკლებული 43 8 3 8, უფრო სწორად ასე უფრო მართებული ნათქვამია. Anu, sams roar gamokleba unda visesxot ruisgan. Visesxebt ruisgan 1-s, ak kidarcheba 7. Kholo ak ikneba 1 gvoqs nasesxebi, magram sinamduleshi, odesat saubari ekheba 16-bit sistemas, chven visesxe 16. Anu 16 da 3 aris 19, 19-s gamoklebuli 8 aris 11. Anu ambobt rom 19-s gamoklebuli 8 aris 11. როგორც ხედავთ, 11 კი მოცემულია უკვე სისტემაში, 16-bit სისტემაში და ეს არის B. ამიტომ აქ დავწერთ B და დავწერთ B-ს. 7-ს გამოკლებული 3 იქნება 4. A კი როგორც ხედავთ, არის 10. 10-ს გამოკლებული 4 იქნება 6 და მივიღებთ 64 B. მეორე მაგალითი 84-ს გამოკლებული 2-ა, 4-ს A როგორც ხედავთ არის 10, ამიტომ 4-ს 10 არ გამოაკლდება, ვისესხებთ. აი აქედან აქ დარჩება 7, აქ იქნება 16-ს დამატებული 4, 20, 20-ს გამოკლებული A, ანუ 10 იქნება 10, აქ დავწერთ A, ხოლო 7-ს გამოკლებული 2 კი იქნება 5. პასუხი იქნება 5-ია. რაც შეეხება თუ რას ამბობს ერთ-ერთი სახელმძღვანელო. აი იგივე მაგალითი. 84-ს გამოკლებული 2-ა 16-bit სისტემაში. ანუ ის გვეუბნება, რომ გადავიყვანოთ ეს რიცხვი 2-bit სისტემაში. შემდეგ 2-bit სისტემიდან ის გავუკეთოთ მას მეორე კომპლიმენტ და გადმოვიყვანოთ ისევ 16-bit სისტემაში. და მივიღებთ D 6. მაგრამ პასუხი სინამდვილეში იქნება იგივე. უბრალოდ მათ სახელმძღვანელოს მიხედვით ეს არის ცოტათი უფრო გართულებული, ამას ალბათ დამახსოვრება ჭირდება, ჩემთვის მეორე მეთოდი უფრო მისაღები იყო. ამიტომ ასე მარტივად გავაკეთეთ გამოკლება. რა შეიძლება თუ ვინმე ეს კითხვა გაუჩნდა, რატომ არის აქ 16? რატომ შესხულობთ აქ 16-ს? თუ კი ავიღებთ 10-bit სისტემას და ვთქვათ, რომ 3-ს, ანუ 13-ს გამოვაკლოთ 8 მაგალითისთვის. აი 3-ს 8 არ აკლდება. ვისესხებთ 1-ს? სინამდვილეში ჩვენ 1-ს არ შესხულობთ, სინამდვილეში შესხულობთ 10-ს. ანუ 1-იანს კი ვიღებთ, მაგრამ 10-ს შესხულობთ. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ამ შემთხვევაში 10-bit სისტემაში. Da, როდესაც ვისესხეთ 1, აქ გახდა 13, 13 8 არის 5. იგივე არის, როდესაც 16-bit სისტემას ეხება საუბარი, როდესაც ისესხეთ 1, ეს ნიშნავს, რომ ისესხეთ 16.